მოგესალმებით ჩემო კარგებო. მოკლედ, დღეს ვფიქრობდი, ოდესმე თუ გამოვუშვებ ჩემი ლექსების ქართულ, რუსულ, ინგლისურ ენოვან ვერსიას. ვერსიას რა, ანუ ყველა ენაზე საკუთარი სხვადასხვა ლექსები მაქვს დაწერილი, ნათარგმნი კი არ იქნება. სახელზე ვფიქრობდი. ნუ ეგ დღე ძალიან გვიან დადგება. ეკონომიურ სტაბილურ ცოტა გვიანია. მაგრამ სახელზე ვფიქრობდი რა, ოცნებას კაცი არ მოუკლავს. და გადავწყვიტე, რომ დავარქვა ყოველ შემთხვევაში, ასე მაქვს ახლა შეფიქრებული და მეტი არ გადავთქვა, სულის დარდი. და უცებ 10 წუთშივე მომაფიქრდა ლექსი სულის დარდის შესახებ. და ასეთი ბედნიერი სახით წარმოგიდგენთ, მოდი. სულის დარდი არ მასვენებს, სადაც არ უნდა წავიდე, სულ თავს მახსენებს. წყლის ნიშანი ვარ და ეს სულს არც კი მიქრობს. მოგონება, ფიქრები და ოცნებები თავ გზას მიბნევს, არც კი მინდობს. სულიერი არსება მაქვს ფიქრების გაორება, ოცნებებში გადაკარგვის, რეალობის არა ჩათვლის საოცრების მოლოდინის მაქვს მე მუდმივი ოცნება. აქ კი ისევ თავსაც ჩენს სულის დარდის მძიმე ტვირთი, გულს კი ლოდად დააწובה, მაგრამ ვერაფერს გახდება, რადგან სული არ გატყდება. იმედია მოგეწონებათ, ცოტა პოზიტიური და მოტივირებული მინდოდა ყოფილიყო.